მარიამ მელიაშვილი, ტოიოტა ცენტრი თეგეტას გენერალური დირექტორი. ბიზნესის ადმინისტრატორი 8 წლიანი სამუშაო გამოცდილებით გაყიდვების მიმართულებით. მიიღო ბაკალავრის ხარისხი ბიზნესის ადმინისტრირებაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. კარიერულ წარმატებას შრომისმოყვარეობითა და სიახლეების მიმღებლობით მივაღწიე. ჩემს პროფესიულ ზრდაში დიდი როლი მუდმივი განვითარების სურვილმა შეასრულა. მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა ბიზნეს ლიდერები, რომლის სპონსორია ევროკრედიტი. მე გიორგი ბურდული ვარ და დღეს გიერთებით ტოიოტა ცენტრი თეგეტადან, რათა გაგაცნოთ მისი გენერალური დირექტორის მარიამ მელიაშვილის წარმატების ისტორია. მარიამ, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. პირიქით, მადლობა, რომ გვესტუმრეთ ტოიოტა ცენტრი თეგეტაში. ძალიან მნიშვნელოვანი ახალი როლი გაქვთ და სანამ მასზე ვისაუბრებ, ჩემთვის საინტერესოა, როგორ დაიწყო თქვენი წარმატების ისტორია. პირველ რიგში, რა პროფესიას დაეუფლეთ? დაამთავრე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ბიზნესის ადმინისტრაციის მიმართულებით. Да, а мы შემდეგ გავიარე კურსები PR-ის, რაღაც მარკეტინგის და ამ ბეცადე რომ გამეღრმავებინა ჩემი ცოდნა მენეჯმენტის კუთხით. Да, შემდეგ იწყებთ პირველ სამსახურს. პირველი სამსახური სტუდენტობის პერიოდში დავიწყე რეალურად 17 წლის ვიყავი. ვმუშაობდი ერთ-ერთ ტრაფიკების ობიექტზე, ვიყავი ცოტა multitasking-ის ამბავი იყო იქიდან გამომდინარე, რომ რამდენიმე მიმართულებით მუშაობდი. ერთი იყო რაღაცა ბორსა გასართობი ცენტრის მიმართულება, მეორე იყო შოურუმში მომხმარებლებთან ურთიერთობა და რაღაც გარკვეული პროდუქტების ახსნა და მსგავსი ტიპის საკმაოდ ბევრი და დიდი გამოცდილება მომცა იმ კონკრეტ რაი სერვის პლუსი მანდ ვისწავლე პირველად მომხმარებელთან ურთიერთობა. პირველად მენეჯერულ პოზიციაზე როდის მოხვდით ან როგორ? პირველი სამსახურის მე იყო რამდენიმე ეტაპი ჩამცხოვრებაში სხვადასხვა მიმართულებით და 2014 წელს მოხვდი ტოიოტა ცენტრ თეგეტაში. არ იყო მენეჯერული პოზიცია, ეს იყო კორპორატიული გაყიდვების მრჩევლის პოზიცია და ყველაფერი იყო ჩემთვის ახალი. დაახლოებით 4 წლის შემდეგ მოხდა ჩემი როგორც გაყიდვების მენეჯერად დაწინაურება, ასე რომ ვთქვათ, და მახსოვს ემოციებით, მახსოვს რომ საკმაოდ ისეთი დაპასუხისმგებლო იყო ჩემთვის. ფიქრობდი, ბევრს კითხულობდი და ბევრს ბუსმენი ამ თემასთან დაკავშირებით, რომ არ მინდოდა რომ რაღაცნაირად ჩემი გუნდის წარმომადგენლების როლი დაკარგულიყო, რაღაცნაირად კარგი მენეჯერი მინდოდა ყოფილიყავი მათთვის და გამენაწილებინა ყველა საქმე, რასაც ერთად გავაკეთებდით, რომ მათი პასუხისმგებლობას და მათი როლის წამოწეული ყოფილიყო კომპანიაში. ხშირად ხდება ხოლმე, რომ რაღაცნაირად ყველაფრის საკუთარ თავზე აღება, როგორც წესი, არ არის სწორი მენეჯმენტში. საინტერესოა თქვენი შემთხვევა იმ მხრივაც, რომ გაყიდვების მენეჯერი ხდება გენერალური დირექტორი. ეს რა გზა არის ზოგადად? პირველ რიგში მაინტერესებს, ვინ არის კარგი გაყიდვების მენეჯერი და შემდეგ გაყიდვების მენეჯერიდან როგორ მივიდეთ გენერალური დირექტორის პოზიციამდე? რომ დავიწყოთ თავიდან, რეალურად პირველივე სამსახური გაყიდვებთან იყო ასოცირებული ჩემი. ალბათ ჩემი ხასიათიდან გამომდინარეც, რომ ცოტა უფრო აქტიური ვარ, მიყვარს კომუნიკაცია ადამიანებთან, მარტივად ჩავდივარ, ვპოულობ საერთო ენას. ალბათ აქედან გამომდინარე, თუმცა სულ ამბობდი ხოლმე, რომ გაყიდვებში მუშაობა რაღაცნაირად ჩემი მოწოდება არ იყო არასდროს. ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად არ მიწევდა ისეთი პროდუქტის შეთავაზება, რომელიც სრულად სიამოვნებას მომანიჭებდა და ტოიოტა შემთხვევაში რადიკალურად შეიცვალა ჩემი შეხედულებები. იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად ვიცი, რომ ძალიან კარგი პროდუქტს ვყიდი, ზუსტად ვიცი, რამდენად გამძლეა, რამდენად საიმედოა და ზუსტად ვიცი მომხმარებელს რას ვთავაზობ. არ აქვს მნიშვნელობა გაყიდვების მენეჯერი ხარ თუ რა პოზიციაზე მუშაობ. ჩემი აზრით მთავარი არის ინტერესი, ყველა სიახლის რაც შეიძლება შეგხვდეს ცხოვრებაში და განვითარების სურვილი. შრომისმოყვარეობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემი ამ კომპანიაში მოსვლის დღიდან, რომ წარმოიდგინოთ, 2014 წლიდან ეს კომპანია სწორედ მაშინ დაარსდა და ერთად დავიწყეთ განვითარება ამ კომპანიასთან, ერთად დავიწყეთ განვითარება და ვაკეთებდით ყველაფერს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არ ვიყო ბევრი თანამშრომელი, ჩვენს ვაგდებოდით, პროცესებს ვალაგებდით და ჩართული ვიყავი ყველა ამ პროცესში. თავიდანვე მიდგომა მქონდა ესეთი, რომ სამსახურს უყურებდი როგორც სწავლის და განვითარების შესაძლებლობას, რომელშიც რაღაც ანაზღაურებას ვიღებდი. ანუ არასდროს არ იყო ჩემთვის პრიორიტეტი ის ნაწილი, რომელიც ანაზღაურებასთან იყო დაკავშირებული. ჩემთვის უფრო პრიორიტეტული იყო რამდენს ვსწავლობდი ამ სამსახურში და რა განვითარებას მომცემდა ეს ყველაფერი შემდეგ და საით წამიყვანდა, ასე რომ ვთქვა. ამიტომ ყოველთვის ვიყავი მზად ნებისმიერი საქმისთვის, რომელიც შეიძლება და გამომდგომოდა, რომელიც შეიძლება
საერთოდ ჩემ ცოდნას გაღრმავებდა და ალბათ ეს იყო წინაპირობა იმის, რომ არც მეშინოდა. იყო მომენტები, როცა მიფიქრია, რომ კითხვის ნიშანი მქონია, რომ შევძლებ თუ არა მის გაკეთებას, მაგრამ ყოველთვის პოულობდი საკუთარ თავში ძალას და დღემდე მჯერა და დარწმუნებულიო, რომ ყველაფერი არის მონდომების ამბავი და შრომის ამბავი და დანარჩენი ყველას ყველაფერი შეგვიძლია. და შემდეგ მოდის გენერალური დირექტორის პოზიცია. რამდენიმე წლის შემდეგ უკვე ხართ ახალ პოზიციაზე. რა შეგძნება და რა როლია ეს მაყურებელს რო უთხრათ? რეალურად ორი კვირა არა სამ პოზიციაზე გადმოვედი ტოიოტა ცენტრ თაგეტაში და საკმაოდ ისეთი დიდი გზა გავიარე ამ ყველაფრამდე და ჩვენ არ გასვენებთ. რეალურად ესე გამოვიდა, საკმაოდ აქტიური პერიოდია და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად რაღაცნაირად ბევრი მოვასწრო მე იმ კუთხით, რომ ეხლა მიმდინარეობს თვითონ გაცნობა ჩემი ამ კომპანიაში. ორი წელი პაუზა ჰქონდა ტოიოტა ცენტრ თაგეტას და მე მუშაობდი ტოიოტა კავკასიაში, რომელიც არის ტოიოტას ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოს და აზერბაიჯანში და ამ ყველაფერმა საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა ჩემს განვითარებაშიც, ჩემს ხედვებშიც და ჩემი ხედვის გაშლაში, ასე რა ვთქვა, რაც საბოლოო ჯამში ეხლა დღევანდელი გადმოსახედიდან მინდა ვთქვა, რომ ძალიან მეხმარება ჩემ პოზიციაზე ყოფნაში, ამ შემთხვევაში გენერალური დირექტორის პოზიციას გულისხმობ. იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ ამ პოზიციის ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება არის ის, რომ უფრო ფართო სურათს ხედავდე, შორს იყურებოდე კომპანიის განვითარების კუთხით და უფრო მეტად შეძლო რომ რაღაც მეტ დეტალს მიაქცია ყურადღება, რომელიც შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს კომპანიის განვითარებისთვის. და ამ ეტაპზე ვარ რეალურად, ეხლა ხდება ამ გეგმების დასახვა, ეხლა ხდება ჩამოყალიბება, საით გვინდა რომ წავიდეთ. მარიამ, რამე განსაკუთრებული სირთულეები, მარცხები თუ გახსენდებათ წარმატების გზაზე? რეალურად ჩემი პოზიციური ცვლილება ყოველთვის იყო ხოლმე დაკავშირებული გარკვეულ სირთულეებთან. ალბათ პირველ რიგში საკუთარი თავიდან გამომდინარე, იმიტომ რომ პასუხისმგებლობის გრძნობა მაქვს ძალიან მაღალი და ვთხოვ პირველ რიგში ამ ყველაფერს საკუთარ თავს. ყველაზე მეტად ეს იყო ჩემთვის ყველაზე ძირითადი გამოწვევები, რომ მეჯობა საკუთარი თავისთვის ის ვინც ვიყავი რაღაც გარკვეული პერიოდის წინ და უკეთესი გამხდარიყავი ყოველდღურად. ამისთვის ძალიან ბევრი შრომა ჩავდა პირველ რიგში ჩემ თავში და რა თქმა უნდა ვცდილობდი რომ ეს ყველაფერი ირგვლივ ნაკლებად შესამჩნევი ყოფილიყავი, ყოფილიყავი თავდაჯერებული და არ მომხდარიყო ისა რომ რაღაცნაირად თუნდაც ჩემი კონკრეტული შიშები ან კონკრეტული შეგრძნებები რომ რაიმე სწორად წავა თუ არა ჩემი თანამშრომლებისთვისაც შესამჩნევი ყოფილიყო. ალბათ ეს იყო ყველაზე დიდი გამოწვევა რაც მქონდა ამ პერიოდის განმავლობაში და დანარჩენი უკვე ეტაპობრივად ტოიოტა ზოგადად ისეთი ბრენდია რომ მუდმივად მოითხოვს განვითარებას და პატარა დეტალებიდან დაწყებული მუდმივ განვითარებაზე ვართ ორიენტირებული. შესაბამისად აქ ყოველი დღე რაღაც ახალის დასაწყისია. სულ ვიფრთვით, სულ ვცდილობთ რომ უფრო და უფრო უკეთესები გავხდეთ და შესაბამისად ეს ყველაფერი დღემდე გრძელდება. რახან გუნდის წევრები ახსენეთ, აუცილებლად კითხავთ, როგორ ხდება გუნდის მოტივირება ზოგადად და კარგი მენეჯერი და კარგი ლიდერი ვინ არის? ჩემი აზრით კარგი ლიდერი ალბათ პირველ რიგში თავდაჯერებული უნდა იყოს, რომ სჯეროდეს თავისი გადაწყვეტილებების, უნდა ქონდეს ხედვა კომპანიის განვითარების, უნდა იცოდეს რისი შესაძლებლობა არის კომპანიაში და სწორად უნდა შეძლოს ადამიანების შერჩევა იმისთვის, რომ მოახდინოს მათი მოტივაცია, არა მხოლოდ მოტივაცია, თუნდაც პოზიციური წინსვლა, მათი როლის წამოწევა კომპანიის შეგნით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ გუნდური მოთამაშე ვარ. ზუსტად ვიცი, რომ მე მარტო ვერაფერს ვერ გავაკეთებ, თუ ჩემი გუნდი ჩემს გვერდით არ იქნება და ისეთივე მოტივირებულები არ იქნებიან, როგორც მე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ესმოდეთ კომპანიის ხედვები, მნიშვნელოვანია, რომ ესმოდეთ მენეჯმენტის ხედვები და იცოდნენ რისთვის მოდიან აქ ყოველ დღე და გულწრფელად მჯერა იმის, რომ ძალიან კარგი კომპანია შემუშაობთ, გულწრფელად მჯერა ის, რომ ზურგს გვიმაგრებს ორი უზარმაზარი კომპანია, ერთი არის თეგედა მოტორსი, რომელიც საქართველოს ავტოინდუსტრიის წამყვანი ჰოლდინგი და მეორე მხრივ ეს არის ტოიოტა კავკასია, რომელიც ამ შემთხვევაში ოფიციალური წარმომადგენელია ტოიოტა მოტორ კორპორეიშენის და ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ორი უდიდესი კომპანიის დახმარებით ბევრი რამე შეგვიძლია და შეგვიძლია რომ ვიყოთ ერთ-ერთი საუკეთესო კომპანია ბაზარზე და შესაბამისად ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ.
აუცილებლად მინდა რომ პირადზე კითხოთ დასასრულისთვის, თქვენ რა გაძლევთ მოტივაციას იმ ყველაფრის, რაც ახლა ახსენეთ, განვითარების, მუდმივი წინსვლის და ახალი მიღწევების. თქვენთვის რა არის გადამწყვეტი? ჩემთვის გადამწყვეტი ალბათ ის არის, რომ ხედავდე შედეგს ჩემი საქმის. როდესაც ხედავ, რომ არ ვიცი, ამ კომპანიამ საკმაოდ დიდი როლი ითამაშა ამ შემთხვევაში ტოიოტა ცენტრ თეგეტას გულისხმობ ჩემს განვითარებაში, პიროვნულ განვითარებაში ალბათ. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ ყოველთვის ხედავდი შედეგებს ჩემი შრომის, თუნდაც ჩემი მოტივაციის კუთხით, და ყოველთვის ვცდილობდნენ, რომ ის, რასაც მე ვაკეთებდი ამ კომპანიაში, მათი მხრიდან გამოხატული ყოფილიყო ამ პოზიციური ცვლილებით, ან რაიმე სახის, არ ვიცი, რაღაც ბევრი შიდა შეჯიბრები ქონდა, შიდა ახალისების სისტემები გვაქვს, და ამ ყველაფერს ვაკეთებდით ხოლმე ისე, რომ ყოველთვის გრძნობდი თავს დაფასებულად, და ეს ყველაფერი ალბათ მაძლევდა მოტივაციას იმის, რომ არასდროს არ გავჩერებულიყავი, და მე თვითონაც მუდმივ განვითარებაზე ვარ ორიენტირებული, და სულ ვეძებ სიახლეებს და არასდროს არ ვჩერდები. მარიამ, ამ ყველაფრის ფონზე დასვენებას თუ ახერხებთ ზოგადად, და როგორ ხდება ეს, როდესაც ასეთ დაკავებული ადამიანი ხარ, თუ არის შესაძლებელი, რომ პირადის და საქმის ბალანსი გქონდეს ცხოვრებაში? ზოგადად შესაძლებელია, თუმცა გააჩნია რა ეტაპზე ხარ თუნდაც კარიერაში. ამ ეტაპზე ჩემთვის დასვენება ცოტა ნაკლებად პრიორიტეტულია. ძირითად დროს ალბათ მაინც სამსახურში ვატარებ და ძირითად დროს მაინც ფიქრობ სამსახურის მერე, ძირითადად გადართული ვარ იმაზე, რომ რაღაცა დღის განმავლობაში მომხდარი მოვლენები გავაანალიზო, შევხედო ისე, როგორც შეიძლება ამ ყველაფრის ცვლილება, ამ ყველაფრის განვითარება, და მთელი ჩემი ამ ეტაპისთვის ცხოვრება დაკავშირებულია ტოიოტა ცენტრ თეგეტასთან. თუმცა ბალანსი აუცილებელია და პირადი ცხოვრების გარეშე ვერასდროს ვერ მიაღწევ იმ ბედნიერებას, ან მხოლოდ ერთი მხარე ვერ მოგცემს ვერც ერთი კარიერის მხარე, ან მხოლოდ პირადი ცხოვრება ვერ მოგცემს იმ ბალანსს, რაც საჭიროა ბედნიერებისთვის. იმ ადამიანებს რას ურჩევდით, ვინც გეგმავს გენერალურ დირექტორის პოზიციამდე მივიდეს ნებისმიერ სფეროში ზოგადად? იცი რა არის, მე არ დამიგეგმავს რეალურად. არ დამიგეგმოთ, ეს არის ერთი რჩევა. ანუ პირველი რჩევა ალბათ ეგ იქნება, რომ არ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ გენერალური დირექტორები გავხდეთ, უნდა გავიმუშაოთ იმისთვის, რომ უკეთესები გავხდეთ. ყოველი ჩვენი მომავალი დღე უნდა იყოს უკეთესი, ვიდრე იყო წინა დღე, და ალბათ მთელი აქცენტი სწორედ ამაზე უნდა გავაკეთოთ, რომ შევძლოთ რაღაცნაირად ვაჯობოთ საკუთარ სიზარმაცეს, შემთხვევაში საკუთარ შიშებს, საკუთარ, არ ვიცი, იმ მოვლენებს, რომლებიც შეიძლება ხელი შეგვიშალოს განვითარებაში, და პირველ რიგში ალბათ საკუთარ თავს უნდა ვაჯობოთ, და არასდროს არ ვთქვა სიახლეებზე უარი. ყოველთვის ვიფიქროთ, რომ ეს ყველაფერი იმიტომ არ კეთდება, რომ არ ვიცი, ჩვენი შრომა დაფასდეს, ეს ყველაფერი იმიტომ კეთდება, რომ მეტი ვისწავლოთ, განვითარდეთ და მოვახერხოთ, რომ საკუთარი თავით კმაყოფილები ვიყოთ. და სულ ბოლოს სამომავლო გეგმებზე რას გვეტყვით? სამომავლო გეგმები საკმაოდ დიდი გვაქვს რეალურად, როგორც აღნიშნე, ტოიოტა მუდმივ განვითარებაზე ორიენტირებული, და წელს ველოდებით ახალ მოდელსაც ჩვენს სამოდელო ხაზში, და ალბათ ამასთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი გეგმები გვაქვს. თუმცა ეს გლობალური გამოწვევები ცოტა გვაფერხებს მიწოდებასთან დაკავშირებით ახალი ავტომობილების, ამიტომ ვცდილობთ, რომ მთელი ექცენტი გადავიტანოთ იმ სერვისებზე, რომლის განვითარებაც შეგვიძლია ამ ეტაპზე. ეს არის ამ შემთხვევაში სერვისის მიმართულება, რა თქმა უნდა ტოიოტა ცნობილია მისი გამძლეობით და საიმედაობით, თუმცა საგარანტიო პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ჭირდება მას გეგმიური სერვისები, რომლისთვისაც ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომფორტული გარემო შევქმნათ ჩვენს მომხმარებელს, დავნერგეთ წინასწარი ჩაწერის სერვისი, რაც დროის დეფიციტს რაღაცნაირად აბალანსებს, და ვცდილობთ, რომ ყველა მომხმარებლის დრო დავზოგოთ, და ასევე ვმუშაობთ ძალიან აქტიურად მეორად ავტომობილებზე, რომელიც არის ტოიოტას სერტიფიცირებული პროგრამა, და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ის დანაკლისი, რომელიც არის ახალ ავტომობილებში, შევავსოთ მეორედი ავტომობილები. ასევე სიახლე გვაქვს წელს, ეხლა გავუშვით ტოიოტა 10, რაც გულისხმობს ტოიოტას 10 წლიან გარანტიას, რაც დარწმუნებული ვარ, ჩვენს მომხმარებლებს კიდევ უფრო მეტად გაახარებს, და უკვე იმდენად დარწმუნებული ვართ, რომ კარგ პროდუქტს ყიდით, რომ 10 წლიან გარანტიაზეც კი მზადვართ. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის და წარმატებები მინდა გისურვოთ. მადლობა ძალიან დიდი მოწვევისთვის.
მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ეს იყო რუბრიკა ბიზნეს ლიდერები, რომელიც ეთერში ყოველ ხუთშაბათს გადის. დღეს ჩემი სტუმარი იყო ტოიოტა ცენტრი თეგეტას გენერალური დირექტორი მარიამ მელიაშვილი. ამით ვასრულებთ ბიზნეს ბუმბერგთან ერთად დღეისთვის და ასევე ვასრულებთ ბიზნეს ლიდერების პირველ სეზონს. მე გემშვიდობებით სექტემბრამდე და რამდენიმე კვირაში შემოგიერთდებით ახალი ენერგიით, ახალი სტუმრებით და წარმატების ისტორიებით. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით და რჩებით ბიზნეს ლიდერების ერთგულ მაყურებლებად და დაგემშვიდობოთ სექტემბრამდე. შეხვედრამდე.